არანაირი სია გამზადებული არ არის, არასდროს არ ყოფილა ამაზე საუბარი ჩვენი მხრიდან. ჩვენი მხრიდან საუბარი იყო იმაზე, რომ მუშაობა მიმდინარეობს მაჟორიტარულ კანდიდატებზე და ნაწილ ოლქებში არის შეთანხმება, ხო, ნაწილში არ არის. ეს არის სამუშაო პროცესი და ჩვენ გვაქვს იმის ბოლოდინი და ამბიცია, რომ მალე ეს სია შევათანხმოთ ყველა პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც რეალურად არის დაინტერესებული ბიჭუნა ივანიშვილის წასვლით პოლიტიკიდან და ოპოზიციაში გადასვლით. ამიტომ მე მგონია, რომ ეს განცხადებები ცოტა ნაადრევი იყო, აქ არავინ არავის არაფერს თავზე არ ახვევს. ჯერ პარტიებში კონსულტაციები ასე ღიად არ დაწყებულა კონკრეტულ კანდიდატებზე. რა თქმა უნდა, ეხლა ყველა პარტია შესაძლოა კონდეს თავისი მონახაზი მაჟორიტარ დებუტანტებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ყველაფერი ჯერ არ არის შეთანხმებული საერთო ოპოზიციურ გაერთიანებასთან, რომელიც ლეიბორისტების ოფისში გადის კონსულტაციებს. ასე რომ ეს პროცესი წინ არის, ჯერ რა თქმა უნდა იქნება შეთანხმება საბოლოოდ მიღწეული კონკრეტულ კანდიდატებზე. ახლა თავი არის, რომ ის შეთანხმება არის მიღწეული, რომ ოპოზიცია თუ დარჩა ის საარჩევნო სისტემა, რომელიც დღეს არსებობს, გავა საერთო ფრონტით, საერთო მაჟორიტარული ფრონტით არჩევნებს.